საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნედარესმა დღევანდელი საკვირაო გადაგებისას ბრძანა. როგორც ილია მეორემ აღნიშნა, მიმდინარე წელს იუბილეოა, რადგან მეცნიერები ფიქრობენ, რომ წელს თამარ მეფის გარდაცვალებიდან 800 წელი სრულდება. Ase mecnierebi pikroben, rom srudeba 800 წელი Tamar Mefis gardatsvalebidan. Dges chven visaubrebt imis shesakheb, tu ra aris bednierebi. Bednieri adamiani ის არის, ვინც არის მორწმუნე, რომელიც არის მოსიყვარულე, რომელიც ცხოვრობს იმედით, მომავლის იმედით, ღვთის იმედით, რომელიც ენდობა ადამიანებს. Და როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთი განაგებს ბედნიერებას, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ღმერთი წინასწარ ხედავს ჩვენს ცხოვრებას. უფლისათვის ყველაფერი აწყობა, და ამიტომ ჩვენ უნდა ვაკეთოთ სიკეთე, ჩვენ უნდა ვაკეთოთ ისეთი სახლი, რომელიც საჭირო არა მარტო ჩვენთვის, არამედ ერისთვის. ძალიან ხშირი შემთხვევა, როცა ავიწყდება ადამიანს ერი თავისი და ფიქრობს თავის სკამზე, თავის თანამდებობაზე.